უარი განაცხადა ეკიპმა მომსახურებაზე, სანამ ულტიმატუმის სახით სასწრაფოდ არ ჩაერიცხებოდა ეს 360 ლარი. Ამაზე მუშაობა მიდიოდა უკვე დიდი ხანია, უკვე ამაზე გუშინათ უნდა ჩარიცხულიყო და რაღაც ხარვეზე იყო უკვე ეს ფაილები გადამზადებული და უკვე გაგზავნილი იყო ბანკში. Და დღეს დილით მე ვუთხარი კიდევაც, რომ დღეს რომ მოგივა უკვე შენ დააბრალებ იმას, რომ თქვა რახან გაიფიცე, მაგითო ჩაგერიცხავთ. 15 ოქტომბრიდან დაწყებული, ესე იგი დღემდე სხვა არა, 1-2 თვე იყო პირველი 2 თვე, იყო ხელფასი, რომელიც მოჭრით დაადგინეს და უნდა მოეცათ, ნორმალურად იყო პირველი 2 თვე. ნოემბერი და ოქტომბერი და ნოემბერი. მას შემდეგ მათ ხელფასი ნორმალურად არ მოეცათ. Ამასთან დაკავშირებით ორი დღის წინ ვიყავით 4 კაცი მთავარ ეკლესიდან შესულო. ხელფასები, რომლების გასასწორებელი იყო აქამდე, უნდა გასასწორებულიყო და არ იყო გასასწორებული, უნდა გაესულმენ გუშინ საღამომდე. Და ნათქვამი მქონდა, თუ არ გასასწორებდა გუშინ საღამომდე, ვაკეთებდით გაფისვას. ამიგერ გუშინ საღამომდე არ გასასწორდა ხელფასები, ზოგს რაღაცა დაეცხა, ზოგს რაღაცა. პირადად მე არ გამისვა ხელფასი არ გასასწორდა, ჩემი ხელფასი და დღეს როდესაც მივედი 5 წუთიდან მითხრა კიდე 2 საათი მაცარი. Მაგრამ კიდევ 2 საათი მეცლე მე ისინი ნამდვილად არ დარიცხავდნენ. Არავინ არ უარყოფს ამას, რომ უხარვეზოდ ჩაერიცხა, მაგრამ იმის გულისთვის, რომ ადამიანმა გაჭირვებული სპეციალისტმა გაჭირვებაში არ მიატოვოს, ხო? ავატყოფი. 360 არანაირი 3070-დან გონი არ არის რა ამას რა. სასწრაფო ოპერაცია მე უარი არ მითქვია. აქ არის გეგმიური ოპერაცია ლაპარაკი. Ოდესაც მაქვს უფლება შემეჩერებია რამოდენიმე საათი, თუ არ დაირიცხებოდა ხელფასი დღეს, დარჩენილი ხელფასი არ გასრულდებოდა, დღეს მე ამ ოპერაციებს არ გავაკეთებ. გარდა ამისა უნდა მოვასწრო, ეს ხელფასი დღეს კი არ უნდა დაირიცხულო, დღეს არის პირველი, 15 ოქტომბერს უნდა ჩარიცხულიყო, ბოლო 8 და ქონდა, მაგრამ 15 ოქტომბერს. Არავის დავალიანება არ შერჩება, ანუ შერჩება რა, გასწორდება ყველა დავალიანება, როგორც ასეთი, რომ ხელფასის დავალიანება ასეთი რამე არ არსებობს. მინდა გითხრათ, რაღაცა თვის ხელფასი ვიღაცას არ ჩაერიცხა. ჩემი ოჯახის კლინიკამ ხელფასები გაამესამედა, გაამეოთხე და ყველას დაუწია ხელფასი მინიმალურად დაიყვანა. იმ მინიმალურსაც არ აძლევდა. გარდა ამისა, რომ ესე იგი ხელფასები არა, თანამშრომლები შეამცირა. ხელფასები შეამცირა, ფასები, თავის ფასები გაზარდა. მაგრამ როგორ იძახიან ისინი ჩვენ კერძო კლინიკის კერძო ჩარევისუფლება არ გვაქვს. რაღა მთავრობა არის და რაღა მინისტრია და რაღა სამინისტროა, თუ არავის საქმეში ჩარევისუფლება არ აქვს. გამაგებია ძღაბი. არის ეგეთი შემთხვევები. ერთი ორი შემთხვევა ქონდა, სისხლდენი დაიღუპა კინაღამ ადამიანებს და კინაღამ ჩვენ გადავყვით ამ. ამიგერ. ამ თვის პატრონი რომ მოვა, არ გარბის ის მთავარ ეკიპიდან, არ გარბის კლინიკის მენეჯერთან, არ გარბის იმაში თბილისში ბოკერიასთან და იმასთან, ის ჩვენი უფროსები არიან, რომ ესე იგი მოგეხმარ ჩვენთან მორბიან ისინი. სხვასთან არ გარბიან. პირველი ჩვენ ვართ. ადამიანი პაუნტყოვის პატრონის პირისპირ და ჩვენ უნდა ვაგოთ მაგალითად პასუხი. Და შეიძლება კიდევ დაგვაკლან ზეთ ხანდახარ, როცა თუ ვერ გავუკეთე იმას, რაც საჭირო არის.